საღამოშვიდობისა, ზურფოს რადიოს მსმენელებო, სამშაბათია, მე კახამიქიაშვილი მოგესალმებით ტრადიციულად და მადლობა რომ გვისმენთ. დღეს საინტერესო თემა გვაქვს, ვინაიდან გასულ დღეებში ოპერის თეატრში საპრემიერო დღეები იყო, ორი სპექტაკლი იყო წარმოდგენილი, ერთის პრემიერა, მეორე უკვე არსებული სპექტაკლის კიდევ ერთხელ ესე იგი გათამაშება და ჩვენ ამ ორ სპექტაკლზე ვისაუბროთ. ნაორელი ქალი, რომელიც 5 აპრილს გაიმართა პრემიერა 130 წლის შემდეგ თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სცენაზე, ცნობილი ფრანგი კომპოზიტორის ჟიულ მასნეს ერთმოქმედებიანი ოპერა. დაბრუნდა, როგორც გითხარით, 5-ში იყო პრემიერა. ჩვენ გვექნება ჩართვა და ესე იგი არმას დარაშვილი უფრო მეც მოგვიყვება პრემიერაზე, როგორც ჩაიარა, როგორი იყო ამ სპექტაკლზე მუშაობა 130 წლის შემდეგ, ცხადია, მაშინდელი შემოდგენილობა არავინ აღარ არის სახეზე, მაგრამ მაინც კარგია რომ დაბრუნდა და ასევე სოფლის ღირსება ძალიან ცნობილი სპექტაკლი, ცნობილი, ასე ვთქვათ, გახმაურებული ნაწარმოები და ესე იგი მისი ერთ-ერთი წარმომადგენელი ჩვენთან არის თუნდაც ნიკოლოზ ლაგვილავა. ნიკოლოზ, საღამოშვიდობისა და მადლობა სტუმრობისთვის. საღამოშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. მე ხა დავფიქრდი რომ ჩვენ წინა საუკუნე ერთმანეთს ვიცნობთ, მეგობრობთ ერთი თავების ესე იგი არტისტები ვართ, მაგრამ პირველად გადაცემაში აი მაგ თემაზე საუბრობდით, სანამ შემოვიდოდეთ. ხო. ესეც პირველად მოგვიწია რომ ჩვენთან ხარ გადაცემაში. კი. შენ მხოლოდ მდინა დიდი პიროვნება ხარ და დაიყარი უცხოეთის სცენები, მე ვერ დაყვები იქ და აქ დაგიჭირეთ და მოგიყვანე. არ არის პრობლემა, ერთად ვიაროთ, არ არის პრობლემა. როგორ ახარ პირველ რიგში? კარგად, მადლობთ, ცოტა ვირუსული, საშინელი ვირუსის შემდეგ უკეთესად. ფორმაში ხარ რაც თავარია, იმიტომ რომ წარდექი მაყურებლის სცენაში, შენი სვენელის სცენაში. ნიკა, მე ვთქვი რომ გვექნება პრემიერაზე საუბარი და შენი კოლეგა არ მოდი ჩაგურთვება, ცხადია, მაგრამ სოფლის ღირსებაც, იმიტომ რომ ესე მიეწყო ხო რაღაცა პრემიერა, სოფლის ღირსება, ეს ორი სპექტაკლი ერთ თითქოს ერთ მოვლენად წარმოჩენდა. აი, მაყურებელს ეხლა ცოტა ეცნაურა რომ ჯერ გადის სოფლის ღირსება, ესეა და მე მოყვი, იმიტომ რომ საპრემიერო სპექტაკლები მაინც პირველი გადის ხოლმე. ეს ეხლა შეიცვალა და ალბათ არ ვიცი, ალბათ რაღაცა ლოგიკა არსებობს. ალბათ შემთხვევით არ იქნება. არ იქნება შემთხვევით. მოგვიყევი როგორ ჩაიარა სპექტაკლმა, შენს პერსონაჟზე, შენს როლზე, შენს პარტიაზე. ჩემს პერსონაჟს და სოფლის ღირსებას რაც შეეხება, ეს არის ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი როლი, რომელიც არაერთხელ მაქვს ნამღერი ევროპაშიც და საქართველოშიც და ძალიან მე საერთოდ ჩემთვის პატივია ამ სცენაზე სიმღერა და პატარა დროს როგორც კი გამოვნახავ ხოლმე ეს თეატრის მესვერე მასიციან და გაფრთხილებული მყოფად ჩამოვდივარ და მღერი ხოლმე ყოველთვის. ეს არის ალფიო, ეს არის ესეთი სოფლის მაყურებელი, ასე ვთქვათ, ბიზნესმენი, აი ესეთი სერიოზული პიროვნება, რომელიც ბოლოს მიდის მკვლელობაზე ცოლის ღალატის გამო. კლავს ისევ ქალი კლავს იმას დურიდოს. ეს არის მიუხედავად იმისა, რომ ოპერა არის ძალიან მოკლე კახა, ეს ოპერა არის ძალიან რთული შესასრულებელი. აი რა არის სირთულე? მოდი ახლა რაღაც გარკვეული საიდეო გავანდოთ, რა არის სირთულე? ყველა როლს აქვს ძალიან გაძლიერებული ემოცია. ემოციური როლია ყველა და დრამატიზმით სავსე და ცოტა სპეციფიური სამღერია. იმიტომ რომ არის მომენტები, როცა გონიათ რომ ამ სპექტაკლს მღერიან და ასრულებენ, მაგრამ ტექნიკურად მაინც ნაკლი არის. იმიტომ რომ თავისებური სამღერია, სპეციფიკა უნდა იცოდე ამ ესეთი სპექტაკლი, ესეთი ოპერების რა. არ არის ადვილი შესაძლებელი. როგორც ვოკალურად, ასევე სახის ხოლმე. და ეს ქმნის უფრო საინტერესო შემთხვევაში რომ ჩემი საყვარელი კი, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თან მე ეს რო ვიმღერე პირველად ალფიო ოსლოში ვიმღერე ეს რომელი წელი იყო? აიხნესენ ერთი. მაგრამ სანამ ვიმღერებდი მაშინაც გინდოდა რომ გემღერა იყო შენთვის საინტერესო. კი, იმიტომ რომ მამაჩემის საუკეთესო როლი იყო ერთ-ერთი და იქიდან და როლი ვიცოდი ფაქტიურად ბავშვობიდან და ვემზადებოდი ყოველთვის, ხო? კი ბატონო, ცოტა ხანი მოდი შევჩერდეთ სოფლის ღირსებას და გადავიდეთ უკვე პრემიერაზე, ნაორელ ქალზე და როგორც თქვი, არმას დარაშვილი გვერდება, არმას საღამოშვიდობისა, მოგესალმებით. გამარჯობა, მოგესალმებით. გაგიმარჯოს. აგერი ლაგულოვამოს გაქცა პასუხი აქედან და ასე შემდეგ. როგორ ხარ პირველ რიგში პრემიერების მერე? გადასარევად. მშვენიერი. ესე იგი ეს გადასარევად ყოფნა იმას გვაუწყებს, რომ გარდა ფიზიკურად კარგად ყოფნისა, მშვენივრად ჩაერა პრემიერა. მე ვთქვი თავიდან ვუთხარი ჩვენს რომ ძალიან კარგად იმღერა მართლა. აჰა, კოლეგამა შეგაგო არმას და გილოცავ. კიდევ გილოცავ არმას. მე რეპეტიციაზე მომეწია შემოხვედო 1-2 წუთით შეგავლე თვალი და მე როცა ვნახავ სპექტაკლს ისე
მოგილოცავთ, მოსალოცი ამბავია და ვთქვით, რომ 130 წლის შემდეგ ბრუნდება ჩვენ სცენაზე ნავარელი ქალი, თუმცა ჩვენთვის პრემიერა, იმიტომ რომ 130 წლის წინ არც ჩვენგანი ჩაფიქრებულიც არ ვიყავით ცხადია და ამიტომ ეს არის პრემიერა. გითხარი განიცდი ძალიან, მაგრამ როგორ დავესწარი მაშინ პირველ პრემიერას. გითხარი არმას, როგორი იყო სამზადისი, როგორია ეს სპექტაკლი, როგორია თქვენი როლი? აი ხა ჩვენ ვსაუბრობდით სოფლის ღირსებაზე, ნიკა მთქორი ჩემი საყვარელი ოპერა იყო და არაერთხელ შევასრულეო. აი ეს მუსიკასთან ამ ავტორთან შეხება როგორი იყო და სამზადისი პრემიერა, საფრთხენა საპრემიერო, იმიტომ რომ პრემიერა შედგა უკვე და წარმატებით შედგა. კი ბატონო, საერთოდ ფრანგული მუსიკა მოგეხსენება ძალიან ლამაზია და ძალიან დახვეწილი და ამავდროულად რთულია თავისი ეს ფრანგული ენა. აჰა, გამოთქმა. ლამაზე მინდა გითხრათ, რომ მაგდაც დიდი შრომა დაგჭირდა, შრომატევადი იყო, იმიტომ რომ იმისთვის რომ ხარისხი კარგი მიგვიღო საბოლოო ჯამში. რეპეტიციების პერიოდი მართლაც სასიამოვნო იყო, იმიტომ რომ შემღერებები, მე უკვე ორკესტრთან მოგეხსენებათ ბატონ ზაზა აზმაიფარაშვილთან. აქვე ვთქვათ, რომ ორივე სპექტაკლის შემთხვევაში დამდგმელი დირიჟორი ბატონი ზაზა აზმაიფარაშვილია. დიახ. ისმენთ არმას. შემდეგ უკვე როდესაც გამწარდა ეს მუსიკალური მხარე, რა თქმა უნდა, გადავედით სენიურ შემოქმედებაზე. ამის დამდგმელი არის ჩვენი მოწვეული რეჟისორი ვიქტორ გარსია. დიახ. და მასთან მუშაობდა ზაზა აღლაძე, ჩვენი რეჟისორი, რომლებთანაც აი მართლაც სასიამოვნოა თითოეული დეტალზე მუშაობა, რაც ჩვენ ერთად გავაკეთეთ. მე მინდა ვთქვა, რომ ესე იგი მუსიკა იცით როგორი სულში ჩამწლომი არის, ესე იგი პირველი ნოტიდან დასრულებამდე არის მოდენიმე ორჯერ და სამჯერ რომ მოვისმინე ეს ოპერა თავიდან ბოლომდე. ძალიან შეგაყვარებს თავს ისეთი მუსიკაა და თან გამოჩეულია თავისი დრამატიზმი. მუსიკალური დრამა. შრომით მართლა შრომატევადი იყო, მაგრამ მე ყველაზე ბედნიერი იმით ვარ, რომ როდესაც ესე იგი აი პრემიერის აი ბოლო ნოტი დამთავრდა, ჩვენმა მსმენელმა ესე იგი ისეთი აჟიოტაჟი გამოხატა, რომ აი ეს ტაში ახლაც კი ყურებში ჩამეს. აი ეს უნდა მეკითხა, არმას როგორ მიიღო მაყურებელმა თქო. აი ეს ძალიან კარგად მიიღო მაყურებელმა და მე ვთვლი რომ აი ეს უკვე არის ის დიდი გამარჯვება, რაც ჩვენ კი ვიშრომეთ და რაც ჩვენ ამაში მართლა გული და სული ჩავდეთ. კი ბატონო. დაგიფასათ მაყურებელმა. კი, დაგვიფასა ნამდვილად მაყურებელმა და მე ვფიქრობ, რომ ჩემს რეპერტუარში ერთ-ერთი კარგი ნაწარმოები კიდევ ჩაიწერება რა და მე მინდა აი მადლობა გადაუხადო ჩვენს ხელმძღვანელობას და ბატონ ბადრემაიშვილს აი ამ ძვირფასი იდეისთვის რა. მართლაც აი ხალხმა ისე მიიღო, რომ ხო გეუნები ის აში და ის შეძახილი რომ დავთავდა ბოლო აკორდი, მე არ მოვიწყდება ახლაც რა და კიდევ ერთად გეკვირდი. შინაარსობრივად ძალიან ისეთია ხომ რა ქვია მოგეხსენებათ ეს ნავარელი ქალი, რომელიც არ დედაყავს, არც მამაკაცს და შეხვდება ამ სერჟანტ არაკილი, რომელიც ტენორის პარტია ჩემი როლი. კი ბატონო. თუ გაიცნობენ ერთმანეთს, შეუყვარდებათ ერთმანეთი, ომის პერიოდია რა, მე-19 საუკუნის მეორე ნახევარია და მე ეს არაკილი დაბრუნდება ისე ომში რაღაცა და ნაბრძოლი დახანსული მოდის უკან შეხვდება ამ ნავარელ ქალს რაღაც ერთმანეთს ესიყვარულებიან, სიყვარულს უხსნიან როგორ მოენატრათ ერთმანეთს და ამ დროს შემოდის мама და ესე იგი ამ ქალისგან ითხოვს ესეთ რაღაცა რომ ჩემი შვილი სერჟანტია და თულინა რომ მისი თანატოლი გახდა რაღაცა არკეული და იმაზეა საუბარი ადრე მოგესწრება როგორც იყო ხოლმე რა და ეს ქალი ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ მამამის ის რა ქვია რაც მან მოსთხოვა ის რაღაცა გარკვეული თანხა თუ რაღაცა აი მაშინდელი როგორ იყო ხოლმე რა ეს მოყვებოდ ციცები რომ მოყვებოდა ხო? კი ბატონო. და ეს ყველაფერი გაიკეთებინა და აი თვითონ ისეთი დიდი დრამატიზმი დევს რა შიგნით ანუ ისეთი ის შინაარსი მეორე დღეს მე ეს ჩანაწერი მოვისმინე მეორე დღეს ეს ჩანაწერი მოვისმინე მე თვითონ ვიდეო ეს ჩანაწერი მოვისმინე და როდესაც აი ეს უკვე ეს რომ თავდება ბოლოში და ეს რა ქვია ამთავრებს ეს ბოლოს მოგიდება ეს ნავარელი ქალი და
ესე იგი ამ ყველაფერს რო უყურებდი და თან უსმენდი, ცრემლი წამომივიდა. მე საერთოდ იშვიათად რომ აი ესე რაღაცა ცრემლი წამომივიდეს, მაგრამ იმისთანა და დრამა და იმისთანა სწორად იყო გადმოცემული, რა თქმა უნდა, ხო, მოქმედებს და მუსიკალური დრამაა ტიპიური. სარეჟისორო მხარე, ხო, სცენიური მხარე. იმისთანა სწორად იყო გადმოცემული, აი მე თვითონ აი ამ ბოლო იმაზე, სცენაზე აი ვეღარ შევიტავე თავი და რაღაც თავის უნებურად ცემლი წამოვიდა. შვენიერია. მართლაც შედგა. ეს ყველაფერი დაინახა ჩვენმა მსმენელმა რა და ეს არის მნიშვნელოვანი. წარმატებული პრემიერა ჰქონდა. გილოცავთ თქვენ ხელშემოქმედები გუნდა წარმატებას უსურვებთ. გილოცავ არმას კიდე ერთხელ. და წარმატები და მადლობა რომ ასევე გაგვერთეთ და გამონახეთ დრო. დაიხარე, მადლობა. არმას დარაშვილი გვერდებოდა ჩვენ სატელეფონო ჩართვით და მე მაინც ვიტყვი შემადგენლობას, მოკლედ ნავარალ ქალზე ვსაუბრობდი და არმას დარაშვილი გვესაუბრებოდა. ესე იგი როლებს ვიტყვი და შემსრულებლებს ანიტა რამდენიმე შემადგენლობა ასე დროს. ანიტა ნანა ქავთარაშვილი, ნათია სტეფანიშვილი, არაკლი არმას დარაშვილი, ირაკლი მურჯიგნელი, ბარიდო აკაკი ბუბუშვილი, გიორგი ლომისელი, რემიჯო, გივი ბიბინეიშვილი, ლევან მაქარიძე, რამინო თორნიკე პაპიძე უკაცრავა, ზურაბიაშვილი, ბუსტამანტე, გიორგი გოდეძიშვილი, ცოტნე მოწონელიძე, საბალეტო დუეტი, თია კოპალეიშვილი, ლუკა ბადახაური, დამდგმელი დირიჟორი ბატონი ზაზას მეფარაშვილი, დირიჟორი ფილიპო კონტი, მთავარი ქორმაისტერი ავთანდილ ჩხენკელი, დამდგმელი რეჟისორი ვიქტორ გარსია სიერა, კოსტუმების მხატვარი ესტერ მარტინი, განათების მხატვარი სტეფანო ბორერი და დამდგმელი ქორეოგრაფი ნინო ანანიაშვილი. მოკლედ წარმატება უსურვოთ მათ ამ სპექტაკლს დიდხანს. დაუბრუნდეთ სოფლის ღირსებას, დაუბრუნდეთ ნიკა. ნახეთ, ფილიპო კონტე არის ძალიან საინტერესო დირიჟორი, ვინც დირიჟორა სპექტაკლს. კი, მე მასთან აქ ვიმღერე კარმენი ესკამილი და მაშინაც ძალიან ესეთი ემოციური ნამდვილი იტალიელი რა ქვია და ეს ცოცხალი ტემპები ძალიან მოუხდა სხვა შორის კარმენსაც. და აი აქაც ეს ის აიღო მუხტი და ძალიან მომეწონა მე როგორც აკომპანიატორი. შვენიერია. ნახე არმოზი გვეუბნებოდა რომ ხულად აშმა და შესანიშნავად მიიღო და გაამართლა. სოფლის ღირსება არ არის ახლა ახალი და ჩვენ სცენაზე გიხავთ, მაგრამ აი ეს სპექტაკლი რომელსაც შენ იმღერე, როგორ მიიღო სცენა, როგორ მაყურებელი. ამ სპექტაკლს ყოველთვის ძალიან მიმზიდველობა აქვს დიდი სოფლის ღირსებას, იმიტომ რომ თვითონ მუსიკა, რომელსაც ყველას ყურშია მე ნათლია კოპოლამ ნათლიაში გამოიყენა ეს და უფრო პოპულარული გახადა იმათვისაც კი ვინც არ იცოდა ეს ხო და ძალიან პოპულარული და მე ემოცია და ნამდვილი სიცილიური ამბავია. ეს სიცილიური საგიჟეთია ნამდვილი რა და ეს ძალიან ეფექტურია. ეფექტური. კი, მოდი აქაც ჩამოვთვლი შემოდგენლობა და შემდეგ დაგიბრუნდები სოფლის ღირსებაზე ვსაუბრობთ. ესე იგი ერთ-ერთად არის შენ თქვი რომ თითქოს პატარა ოპერა, მაგრამ დატვირთული ნამდვილად. ესე იგი სანდუცა, ალესანდრა დი ჯორჯო, ტური დუ, გიორგი სტურვა, ალექსანდრე თიბილეიშვილი, ალფიო, აგერყვალ ბატონი ნიკოლოზ ლაგვილაო და გიორგი ლომისელი, ლოლა ირინა ალექსიძე, მარიამ ფრიცხალაიშვილი, ლუჩია ელენე ჯანჯალია, აქაც დამდგმელი დირიჟორი ბატონი ზაზა აზმაიფარაშვილი, დირიჟორი ფილიპო კონტე, მთავარი ქორმაისტერი ავთანდილ ჩხენკელი, დამდგმელი რეჟისორი ვიქტორ გარსია სიერა, დამდგმელი მხატვარი იტალო ბრასი და მოკლედ ნიკა ესე იგი პროცესზე გითხარი. ეხლა ნახეთ გავუსვა ხაზი არმაზმა და ჩვენც მინდა კითხო და საერთოდ ბოლო პერიოდში როცა მყავს ხოლმე შენი კოლეგები რადიოში და ტელევიზიაში, ყველა აღნიშნავს რომ ტენდენცია ძალიან შეცვლილია და ადრე თუ მთავარი იყო დირიჟორი მუსიკა, დიდი ყურადღება ექცევა რეჟისორად. ეხლა რეჟისორი ალაგებს შემოდგენლობას. ეხლა დაწინაურდა რეჟისორი. ეს კარგია თუ ცუდი შეიძლება. მე როგორც მაყურებელს მომწონს რაღაც მომენტი ძალიან კარგია, რაღაც მომენტში პრობლემებს იწვევს და რატო? ეხლა ტრაბახში და თვითქებაში არ ჩამითვალოთ და მე ვითვლები მსახიობ მომღერლად. კი ბატონო. და ამეთი ვამაყობ ძალიან და არტისტული არ ცხოვრებაში გაკლია. არ ცხოვრებაში, ხო და ამიტომ მე არ მაქვს არ ვიჩაგრები რეჟისორების მხრიდან, იმიტომ რომ თან მე ისეთ რეპერტუარს ვღერი, ცოტა დრამატულ ტრაგიკულს, რომ ცოტა სპეციფიურს ვღერი. ამიტომ დიდება უფალს მადლობა ღმერთს, მოთხოვნადი ვარ, ხო, ასე თქვა და ამ შემთხვევაშიც ესეა. აი ალფიოსთან დაკავშირებით. ეხლა რა კითხოს დამისვი, რა თქმა უნდა, კარგია, როცა მომღერალი დგას სცენაზე და პირნათლად ანსახიერებს იმ როლს, იმ ჩანაფიქრს, რაც საჭიროა, მაგრამ
ოპერა ცოტა ისეთი სპეციფიკაა, რომ კარგად გამიგე ხასაც ვიზარ. ცოტა ვერ მოთხოვ ყველას რომ არტისტული იყოს. ამიტომ ვეღაცის მისია არის რომ გამოვიდეს სცენაზე, იმღეროს, ხმა მიაწვინოს. კარგად იმღერა, ფლაგადასარავი? ხო, ფლაგადასარავი და წავიდეს დაუბრუნდეს მშობლიურ ოჯახს. ეხლა მაგალითად იყვნენ დიდი მომღერლები, რა ქვია, რომელთაც ვერ ეტყოდი რომ პერსონაჟზე მიფიქრე. ეხლა პავაროტისთვის რო ეთქვა ვეღაცას რომ გამოდი და ითამაშე, იქნებოდა და ეს თვითონ იცოდა, მაგრამ ამიტომ მას ჰქონდა გადაწყვეტილი ყველა მიმიკით და აი გამოსდა სიმღერით, გესმის და ესეთ ემოციას უშვებდა. ხო, და არსებობს არტისტი მსახიობები, არსებობენ არაარტისტული მომღერალი მსახიობები, მომღერლები. ხო და აი ეს მომენტია, მაგრამ დღეს არის ტენდენცია რომ უკვე დირიჟორს არაფერს აღარ ეკითხებიან ნაკლებად და რეჟისორი ალაგებს ყველანაირ იმას, რა ქვია, ამბავს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს მესმის შიდერას ძახი და აბსოლუტურად გასაგებია, მაგრამ მაინც მაყურებლისთვის, როცა უკვე თანამედროვე ოპერაში სანახაობაა, დადგმა, სპექტაკლი და თამაშობენ უკვე მსახიობები არიან და არა მომღერლები. კი ბატონო, აი ახლა მაგალითად გრაცში მაქვს 16 რიგოლეტო ესე რა. თუ გადავჭით ცოცხალი კარგია, ხო და ეხლა წინასწარ ვემზადები იმისთვის რომ გრაცის თეატრი ერთ-ერთი ცნობილი თეატრია მსოფლიოში და ცნობილია თავისი თანამედროვე ავანგარდული დადგმებით რა. ეხლა უკვე ვემზადებ ფსიქოლოგიურად. შეიძლება იყოს ხო, არა, უკვე ფსიქოლოგიურად ვემზადები რომ აი რა საგიჟეთი დამხდება, ვიცი. მაგრამ ესეთი გამოჩენილი რეჟისორი როგორც ბარიკოვსკია, ავანტიურისტი და გენიოსი, კომიში ოპერის წამყვანი მმართველი. მისი რიგოლეტო შემდეგ უკვე აღარც ერთი სპექტაკლიც აღარ მიშენია და აღარც მიკვირს, ხო, იმიტომ რომ ერთ-ერთი ურთულესი დადგმა აქვს რიგოლეტო, რომელიც შესვენების გარეშე მიდის და იქ არის ძალიან და ეს ერთ-ერთი გამოცდა მსოფლიოში რიგოლეტოში ამაში მაქვს ჩაბარებული და ამიტომ აღარ ვფიქრობ. და აი ბარიკოვსკია შენ რაც ვკითხე, აბსოლუტურად დრამატიკულ ხაზზეა გაწყობილი. ვოკალი ხანდახან ვოკალი მეორე პლანზეც კი გადადის, იმდენად აქვს სამსახიობო ოსტატობაზე აღებული. მე რიგოლეტოს აუცილებლად შევეხები და შენს საერთაშორისო წარმატებას, თუმცა მე მინდა ისე იმას არ მახსენა და შენც მინდა კითხო, რაც ბოლო პერიოდში ხდა. აი მარტივად რო თქვა, უკვე აღარც მახსოვს მე რამდენი გადაცემა ვსაუბრობ ჩვენ ოპერაზე, პრემიერებზე და ბევრგან. ბოლო პერიოდში ტენდენცია ჩვენს თეატრში, როცა წარმატებული სპექტაკლები, სავსე მაყურებელი, ჩვენი სტუდენტობის დროს მე შენ ერთ თაობა, ორ და სტუდენტების მეგობრები ვართ, ხო? შენ კონსერვატორიაში, მე თეატრალში, მაგრამ მოდი პირდაპირ თქვათ, რომ არ დადიოდა ხალხი ოპერაში და ყოველ შემთხვევაში კონკრეტული ნაწილი. ახლა გაზრდილია. მოკლედ, სასიკეთო ძრებია თეატრში. რა ხდება ამ კუთხით? შენ როგორ შეაფასებ და კიდევ ერთხელ ბადრი მაისურაძეს მინდა მადლობა გადავუხადო. მადლობა ბადრის, რა თქმა უნდა, ბატონ ბადრის. რა არის, იცი, პოპულარიზაციის ამბავია ყველაფერი რა. ხადია? ხო. პიარია ყველაფერი. ხო, პიარია ყველაფერი. პიარი აკეთებს ყველაფერს. მაგრამ ესეც საჭიროა, უნდა იცოდე როგორ. ეხლა ის პერიოდი შენაც გაიხსენე, იქ ისეთი პერიოდი გავიარეთ ჩვენ რომ ოპერა კი არა, საერთოდ ქუჩაში როგორ გამოვდიოდი საკვირველი იყო ხანდახან, ხო. აშუქი არ იყო, ანსროლა იყო. კარგად მახსოვს მამაჩემს, მაგალითად, მამაჩემს და ბატონ ელდარგეძეზე ჯემპრები ეცვათ იმის, რა ქვია, კოსტუმის შიგნით, იმიტომ რომ მაცივარი იყო. შესანიშნავი მომღერლები და ჯემპრები ეცვათ და სვიტრი იმის ქვეშ, რა ქვია. კოსტუმის ქვეშ. ხო და ეხლა რომელ იმაზე ველაპარაკებ მე, ხო და. ნუ შეიცვალა ღვთისმსხალობით რაღაცა და მე ყოველთვის იმედიანად ვარ და ვიცი რომ კიდე უკეთესობისგან შეიცვლება ყველაფერი და ეს არის ძალიან კარგი რომ პირველ რიგში ახალგაზრდობაში როა პოპულარული ესეთი რო გახდა და მოთხოვნადი რო გახდა ეს პროფესია, ამას არაფერი არ ჯობია. და სხვადასხვა აი ეხლა ძველგაზრდებმა არ მიწყინონ, ღმერთმა დიდხანს ამბობ თეატრში რო ხედავ რომ ბევრი ახალგაზრდა ძალიან მიხარია რომ ახალი თაობა მოდის თეატრში. შენ როდის მიხვედი თეატრში? როდისგან დაიწყებ? ჩვენს თეატრში პროფესიონალურად დაადგი ფეხი. მე არ ვიძახი ამას რომ იგაიზარდე მამის გამო. მეგონები როგორც მომღერალი. მე მომღერალმა მე როგორც მომღერალი შევდგი ფეხი 2000 წელს ეს იყო ბელკორე დონიცეტის სიყვარულის ნექტარში. ეს იყო ჩემი დებიუტი 20 წლისა, მე 22 წლისა ვიმღერე დონ ჟუანი, თუმანიშვილის, მიხეილ თუმანიშვილის დადგმა დონ ჟუანი და ფაქტიურად აი ამ დონ ჟუანიმ გადაწყვიტა ჩემი უკვე როგორც სოლისტის და ამიყვანეს კიდევაც სოლისტად. და მე იმას მოყვა ჟერმონი, მალატესტა და წავედი. მე ნუ წავედი, მე აკადემია ლასკალასი, მე ევროპა რაღაცა რა ქვია, წავედი, წამოვედი და
ეხლა უფრო ხშირად ვარ ევროპაში და კი ბატონო, აი ამ ევროპულ ნაწილზე და ევროპულ წარმატებებზე ჩვენ ვისაუბრეთ მეორე ნაწილში გადაცემის ცოტა ხნით შევისვენოთ და მაყურებელს ვეთქვი სვენელს უბრალოდ რომ სულ მალე დაგიბრუნდებით და უკვე საერთაშორისო შენს კარიერაზე ვისაუბროთ. კი ბატონო. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში ძვირფასო რადიო მსმენელებო, ნიკოლოზ ლაგულავაა ჩვენი გადაცემის სტუმარი, ჩვენ ვისაუბრეთ პირველ ნაწილში საპრემიერო ჩვენებებზე, რომელიც ოპერის თეატრში მიმდინარეობს და ნიკა მე მინდა შენ საერთაშორისო წარმატებებზე ვისაუბროთ. შენ რიგოლეტი ახსენე რამდენჯერმე და მე გადვენებ შენ თვალყურს და რა ვიცი, ძალიან მოთხოვნადი რიგოლეტოს შემსრულებელი ხარ. მოდი გითხარი შენი საერთაშორისო წარმატებები, რატო რიგოლეტო მაინდა-მაინც, იმიტომ რომ შენთვის არის თუ არა განსაკუთრებული პარტია, რასაც მოყოლებ ბიცილად რიგოლეტოს ვერი ხოლმე, თუმცა სხვა შემოთავაზებებიც არის და მეწილად უფრო რიგოლეტოს, მაგრამ რა განაპირობა ეს? შენ ვერ ვიტყვი შენ თავს, გავიგე რომ საუკეთესოდ ასრულები ირგებ ხმა ყველაფერი. ბუნებამაც და ალბათ არ ვტრაბახობ ცოდნამაც როგორ უნდა შეასრულო ეს უსულესი როლი. სპეციფიკა. ვიღაცამ თქვა ოდესღაც რომ რიგოლეტო როლი არ არის პროფესიაო და ვეთახები აბსოლუტურად. ცალკე უნდა ისწავლო. კი, ცალკე პროფესია, იმიტომ რომ კარგი მომღერლები, მათ შექმნეს ეპოქა. გნებავთ პოსტსაბჭოთა სივრცეში, გნებავთ ევროპაში, ხო? ისე წავიდნენ კარიერიდან, რომ ეს როლი არ გამოუვიდათ. იმიტომ რომ რაღაცნაირი არის რაღაცნაირი განსაკუთრებული საფეხური მომღერლისთვის რიგოლეტო? რა თქმა უნდა, ეს არის მწვერვალია. მწვერვალი აბსოლუტურად. არაერთხელ მქონია ჩემს ევროპელ კოლეგებთანაც ამაზე საუბარი და აი ესე კამათზე რაღაცა. მაინც ვთვლი რომ მიუხედავად იმისა რომ ვაგნერის სიმღერა ძალიან რთულია და სპეციფიკაა, რიგოლეტოს სიმღერა უფრო რთულია. იმიტომ რომ იმ ვაგნერს თუ მოარგე რაღაცა სპეციფიკა, გარკვეული რაღაცა შეიძლება მიუხედავად იმის დიდი სირთულისა, მაგრამ რიგოლეტოს შეძლოს საერთოდ ვერ მოარგო. აი ეს სირთული აქვს რიგოლეტოს რა. რა დაგეხმარა შენ ამის მორგებაში? რო იპოვე გასაგები. პირველ რიგში ვიტყვი იმას რომ ხმა უნდა მოუხდეს თვითონ ტემბრალური ფერი. რა თქმა უნდა, მამაჩემს უხდი დიდ მადლობას, იმიტომ რომ ჯერ შექმნისთვის და მე მან მასწავლა გასაღები როგორ უნდა მისულიყავი, როგორ უნდა დამეკაკუნებინა ამ როლისთვის და ეს რო არ ვთქვა შეიძლება არტისტული მხარე რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მე ჩემი რიგოლეტო, მე როცა რიგოლეტოს ვაგდე, ეს არის აბსოლუტურად სახეზე დამოკიდებული და ხანდახან ვოკალი გადამაკიდევაც უკანა პლანზე. გამოსახულობაზე? კი, იმიტომ რომ ამართლებს ეს? კი, ითხოვს. არა, ამართლებს რა თქმა უნდა, სახებს ეს უნდა შეეძლოს მომღერალს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამართლებს, იმიტომ რომ იქ არის მომენტები, განსაკუთრებით შვილთან აი ამ ტრაგედიის თემაში, რომ იქ მარტო ვოკალი უფერულია. ამიტომ უნდა იყოს სახე რა, მაგრამ მთლიანი ρოლი გნებავთ ეს კუზი, გნებავთ ყველაფერი. მაგრამ ეხლა ისეთ გამენ რომ აღარც კუზია, აღარც არაფერი. ეგ შენი რამდენიმე ფოტო ნახე მე, ძალიან კარგი გრიმი. გრიმი და არის, ხო გეუბნები, არის დადგმები სადაც არაფერი არ ჭირდება. საერთოდ კუზი არ არის და აბსოლუტურად სხვა ის არის. აი ეხლა მაგალითად რუანში ვიმღერე აიდა ამონას, ერთ-ერთი ჩემი საყვარელი როლი კიდე და ეს სცენაზე დავდიოდით და ერთმანეთს ვეკითხებოდით, მოკლედ, სად არის ეგვიპტე, სად არის ეთიოპია, არაფერი. აბსოლუტურად სხვა წარმონაქმნი სცენაზე, რაღაცა ნატურები, ჭრედა რაღაცა შოუს ელემენტები და საერთოდ თუ არ იცის ვეღაცამ, რა ქვია, რა დრო ეპოქა, აი რეჟისორებმა შექმნეს ეს ამბავი რა. ტენდენცია რომ შინაარს თუ არ იცი შეიძლება საერთოდ ვერ მიხვდე რა შეასაქმე. ხო. კი ბატონო, მოდი უახლოეს გეგმებიც გითხარი, მე არ მინდა ესე დავასრულო. ვარშავაში მივფრინავ რიგოლეტოებზე, ჩვენს საყვარელ რიგოლეტოებზე, მე ვემზადები უკვე აი ამ დიდი ამბისთვის. ვარშავაში რიგოლეტო. იქნება ეხლა, ხო? კი, აი ცნობილი დადგმა, სხვადასხვა რიკარდო მუტის და ბრუზონი ალანიას ცნობილი ჩანაწერი. ის დადგმაა და კაი დადგმაა ძალიან და მე მივდივარ უკვე ვემზადები უკვე გრაცისთვის. ისევ რიგოლეტოა? რიგოლეტო, კი. მაგამდე ნაბუკოა ტულუზაში. მე რიგოლეტოზე ვწევდი. შუაში რა არის აღარ იმაში. მაგამდე ტულუზა. ისენი არის უკვე ესე ჩარჩო. ხო, ჩვეულებრივი ეს მოქმედი ეს არის და. მაგამდე ტულუზაა კიდე ნაბუკო და ოტელო მაქვს კიდე. იაგო ერთ-ერთი ჩემი უსაყვარლესი როლი. იაგო იყო ჩემი უსაყვარლესი როლი და ავიხსენებ თამაში. აი თამაშობ ხო და მე ავიხსენე და თამაშობ ღერი. კორეაში ვიმღერე ხა ძალიან დიდი წარმატებით.
როგორ გითხრა ახლა რაღაცაც ეს კითხვა უნდა დავსვე, იმიტომ რომ შენ იმდენი სცენა მოვერი, იმდენი ნახე უკვე, მაგრამ აი თუნდაც აი შენ არის რაღაც აი გამორჩეული, რაც აქამდე ყოფილა გიმღერია სცენა, თეატრი, რის გამოც განსაკუთრებით გიყვარს იქ გამოსვლა და თუ არის ეს, სადაც გინდა რომ აი მაგალითად სანტიაგოს ჩილეში ხო სანტიაგოს ისტორიულ თეატრში, სადაც აი ძალიან დიდი ისტორიული სპექტაკლები წასულა, მან მომცეს შარშან წინ წლის როლი რიგოლეტოსთვის. ვახ, მოგარი. და ესე სარეპეტიციო დარბაზში შევდივა და ავიხედე და აწერია ზალადი რამონ ვინაი. რამონ ვინაი იყო მაგათი დრამატული და აი არტურო ტოსკანინის ოტელო ვინც არის. ეგ მაგათი კარუზო რა. მაგათი კარუზო კი არა, მსოფლიო ძალიან დიდი მომღერალი და იმის სახელობის დარბაზია რა და ცოტა მუხლი ათამაშდა მაინც რა რომ ამხელა აი შედიხარ ამხელა იმაში სიგიჟეში ხო. ხო, და ნუ შვენიერია კი. ხო, და წლის როლი მომცეს და ძალიან და მე მგონი ოტელოც მომიწევს ჩილეში. გისურვებ წარმატებას ნიკა, მადლობა რომ გამონახეთ დიდი ჩვენთვის მადლობა, დრო და წარმატება როგორც აქ, ისე საერთაშორისო ასპარეზზე. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა. მადლობა. გვესტუმრე ხოლმე როცა აქ იქნება. კი ბატონო, გაიხარე. ნიკოლოზ ვაგულავა იყო ჩვენი სტუმარი, მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.